9-ში როცა იქ ვიღავით. ეს შენი წარმოქმნული ეს. როდესაც მოიხსენიე და ახსენე ეს ადამიანები და მე იქ ხო იყვნენ ყველანი იმაშვებოდნენ ჩვენი გმირები. ჩვენი ეროვნული გმირები, ჩვენი ოქროები, ჩვენი რაღაცა ამათმა მოგვიტანეს თავისუფლება სახში რომ დავბრუნდი. უბრალოდ მეორე თუ მესამე დღეს დავგუგლე, მაინტერესებდა ამ ადამიანების სტატუსი რეალურად რა იყო. აი ხო შეიძლება რომ თქვა წმინდანებთან მიახლოვებული ან რაღაცა ესეთი, იმიტომ რომ ეს ხო მოწამეობრივი სიტყვილი იყო, რომელიც იქ დაფიქსირდა, ხო? და აღმოვაჩინე რომ არანაირი სტატუსი მათ არ გააჩნია და რაც თავარია, მათ არ აქვთ ეროვნული გმირის ის სტატუსი, რომელიც ხალხმა მიანიჭა. ანუ ზეპირ სიტყვიერებაში და ცნობიერებაში, ერის ცნობიერებაში, ხო? ესენი არიან ჩვეულებრივი ეროვნული გმირები. და მათ შორის ირაკლი ბათიაშვილიც ერთადერთი ცოცხლად გადარჩენილი მიცვალებული. კი ბატონო. ბუდიშ გიხდი რა ირინა, იმიტომ რომ მე ვიცი ირაკლისთან დაკავშირებით იქ რა მოხდა, ხო? წამოიყვანეს, ანუ რუსების მხრიდან, აი ამ ტარვალების მხრიდან, ჩემი სამშობლოს მტრების მხრიდან ირაკლი იქ მოკვდა. აი იმ ლოკალურ ადგილზე, პარლამენტის შენობის მარჯვენა მხარეს, სადაც ეს ხალხი. იქ იყო ირაკლი, ირაკლი მევიდა მისაშველებლად. ისევე როგორც აი ეს მამაკაცი რო იყო, ორჯერ შებრუნდა. პირველ გამოყვანაზე გაიყვანა მოშიმშილეები და მეორეჯერ შებრუნდა, რომ ქალებს მიშველებოდა და ისიც იქ დაიღუპა. ის აოცარი სიკვდილით არიან, მკვდარი. შეიძლება შეკშულდეს ისეთი სიკვდილით, გარდაიცვალნე. ანალოგიურად იყო ირაკლის. ირაკლის ფოტოც მე არ ვიცოდი თუ არსებობდა ეს იური როსტის ცნობილი ფოტო რა და ეხლა ნახე პირველად აი 30 წლის მერე არ თქონდა ნახე. აი მაგ იყო ერთი მომენტი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რომ მე ძალიან კარგად მახსოვს 9 აპრილმა რომ ჩაიარა მომენტალურად დაიწყო ტალახის შესხმა ეროვნულ მოძრაობაზე რომ სად იყვნენ ლიდერები გაქცეული ეროვნული მოძრაობის ხალხს აღიზიანებდნენ ამით და ამ დროს ირაკლი ბათიაშვილი ერთ-ერთი დამფუძნებელი ამ ეროვნული მოძრაობის, ხო? ირაკლი ბათიაშვილი იყო აი იმ ლაპატკა როგორ არის ქართულად? ალესელი ნიჩბი. ლაპატა, საპიორნე ლაპატა, ხო? აი იმ ნიჩბით, რუსული ნიჩბით აჩეხილი ეროვნული მოძრაობის ლიდერი იყო ირაკლი ბათიაშვილი. აჩეხეს თავი ჰქონდა მთლიანად. სისხლში იყო, ის რო ცოცხალი იყო და გაყავდათ, მე არ მახსოვს იმ ექიმის გვარი. მიშა კრიხელი, რომელმაც იცნო, რომ ირაკლი იყო და რუსმა კითხა ჯარის რაო ისო ცოცხალიაო და იმანუთ რა არ არისო ცოცხალი, იმას მართლა მკვდარი ეგონა, უბრალოდ ბათიაშვილი იცნო და თვალებში ცრემლები მოადგა და არ შეიმჩნია. და მერე უკვე იქ არის გადაღებული ამ იური როსტის ფოტო ამ პრაქტიკულად გარდაცვლილი ირაკლი ბათიაშვილი. და რაზე ვყვები ამას, რომ ვნახე ეს ყველაფერი, არ ქონდათ ამათ არანაირი სტატუსი.